ამბობენ, დრო ყველა ტკივილს კურნავსო, მაგრამ ეს დიდი ტყუილია. დიახ, დრომ გვაიძულა თვალი გაგვესწორებინა უშენობისთვის, მაგრამ ტკივილი დღითი დღე იზრდება. 6 წელი გავიდა უშენოდ თამაზ, მაგრამ არც ერთი დღე არ გასულა დედა შენისთვის შენზე ფიქრების გარეშე. მენატრებით შვილო, შენ და შენი ძმა. ჩემთვის ცხოვრება გახდა ჯოჯოხეთი, თქვენს გარეშე ცხოვრება. ვისჯი საკუთარ თავს. იმისთვის, რომ მე ვსუნთქავ და თქვენ არა. მე ზოგჯერ მარიამი მაღიმებს და მერე სინდისი მაწუხებს, რომ როგორ შემიძლია გავიღიმო, როცა ჩემი ორი გული მიწაში წევს. დიახ, თემურის მეოთხე შვილი მარიამი ეყოლა. შენი გოგოები უკვე გაიზარდნენ. ცხოვრება თითქოს გრძელდება, მაგრამ ჩემთვის იქ გაიყინა სამყარო, როცა თქვენ შეწყვიტეთ სუნთქვა. ძალიან მენატრები თამაზ, შვილო. უშენობა სულს მიხუთავს. შენი სურნელი მენატრება, მშვიდი და გაწონასწორებული საუბარი, გულწრფელი და კეთილი ღიმილი, ჩემთვის სიკვდილი ნამდვილი სამოთხეა, რადგან ვიცი, ჩემს ორ მონატრებულ ვაჟკაცს შევხვდები. მაგრამ თეას რა უყო, შვილო, ვიცი შენ ყველაზე კარგად გამიგებ. მაპატიე ყოველი უშენო დამოსუნთქვა და ჩასუნთქვა. ტკივილამდე მენატრები, შეხვედრამდე, ცოცხალ მკვდარი დედა შენი.